ესპანეთის თამაშისთვის ვემზადებით ინტენსიურად. კარგია, რომ ვიმყოფებით ისევ იგივე ბაზაზე და მოედანზე, რაც ხელს გვიწყობს იმაში, რომ არ შეგვიცვლია ადგილმდებარეობა და ზედმეტად არ ვიღლებით. ამითი გვეხმარება ეს მომზადებაში. ისევ პორტუგალიაში ვართ ბაზაზე, რა თქმა უნდა. ესპანეთთან მოლოდინი გვაქვს ჩვენი უკეთესი თამაშის და ძირითადი აქცენტი იქნება თუ რას გავაკეთებთ ჩვენ მოედანზე და არა რას შემოგთავაზებს ესპანეთი. ორი რელო მივიღეთ ესპანეთთან შარშან მოლით და ეს იყო ორი რელო, იყო სულ რაც მივიღეთ მთელი ჩემპიონატის მანძილზე და ვიმუშავეთ მოლის დაცვაზე. მათი ერთ-ერთი იარაღია მოლი, კარგი მოლი აქვთ და ჩვენც კარგი სამუშაო ჩავატარეთ, რომ მომზადებულები დავხვდეთ ამას. ჩავდივართ, ხელს დაგაძებ, ჩავიდა,
კაბლა 1 2 ვთქვით რომ ჩვენ ახლა ახალი სისტემა დავნერგოთ შეკინებაში მოში მოლის დაცვაში რას კრუელია ახლა პორტუგალია არ არის პირველი დონის ტიერერტის ქვეყანა მაგრამ ნუ რაღაცა შედეგები გამოჩნდა ამ არეალში ვთქვით რომ ყოველ თამაშზე მომატოთ გვაქვს მიზნად რომ რუსეთის ანუ რუსეთის თამაში და რუსეთის თამაში სადაც 20% ქონდეს მომატებული შერკინებაში მოლში და მოლის დაცვაში ძალიან კაი გუნდია ესპანეთი მაგ არეალში ანუ მოლი კარგი მოლი აქვს ჩვენ გავიარეთ ვიდეო ანალიზზე მაგათი მოლები როგორ იცავს როგორ უტევს ანუ ქონდა ამ პირაში ქონდა ჩვენ ერთი ვარჯიში მოლისთვის და მოლის დაცვისთვის და ნუ ვფიქრობ ამ ასპექტში ჩვენ ვაუნჯობოსებთ ამ არეალში ჩვენს სისტემას და მე იმედი მაქვს რომ უკეთესად ვიქნებით ვიდრე შარში დაბლა პრესი რაც შეიძლება მაგარ პრესში როგორც ნახეთ ახლა ვიდეოზე როცა პრესში ყავს გუნდი ვერ გვიძლებს ჩვენი ნაკრები საერთოდ ბოლო წლებში საერთოდ ივსება ჩვენი ნაკრები არის ოსლანელების სოფლიო ჩემპიონატზე მოასპარეზე ბიჭებით ეს ჩვენი ჩემპიონატი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის რომ ბიჭები ეჩვევა მაღალ ტემპში თამაშდა ეთამაშებიან ტიერ 1 ქვეყნებს აგვაქვს საშუალება რომ ეთამაშოთ მათ თანაბარ დონეზე მაკედან გამოდინარე მე ინტეგრაცია ნაკრებში უფრო მარტივად ხდება და ნუ საინტერესო ნიჭიერი ბიჭები ვლინდებიან ამ ჩემპიონატში და რაც ჩვენი რაგბისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქართული რაგბისთვის სამომავლოდ იმედი მაქვს მე რომ ეს ბიჭები ადაპტაციის შედეგად ანუ მოახდენენ თავისი შესაძლებლობის გამოყენებას ეროვნულ ნაკრებშიც და უკვე ხდება ეგ მაგალითები